გამარჯობათ. მიხარია თქვენი ნახვა. მეც მიხარია. სულ თავიდან დავიწყოთ, უფრო მეტი უთხრათ მაყურებელს თქვენზე. მქონდა რაღაც პერიოდები ისეთი, რომ აი მოდი დავანებო, არ დავანებო. იყო ამაზე ფიქრი? კი. ეხლა კი ვფიქრობ იმას, რომ ალბათ მართლა დავიბადე იმისთვის, რომ ეს საქმე მიკეთებინა. შემთხვევით არ ხდება არაფერი. შემთხვევით ნამდვილად ზემოდან ხდება ყველაფერი და უფლის ნებაა. ცხადია. ესე იგი მართლაც ჩემი გაღვიძება და დაძინება იწყებოდა ჩემი სიმღერებით. რეპერტუარი მქონდა, იმას დავამთავრებდი და შემდეგ დავიძინებ. ძალიან მიყვარს ადამიანები, აი ძალიან. არა აქვს მნიშვნელობა ვიცნობ მეგობარია. ყველა მიყვარს და განსაკუთრებით ქართველი.